იგეგმება საქართველოს დელეგაციის გამგზავრება პოლონეთში. შემადგენლობა ჯერ დაზუსტებული არ არის, თუმცა ჩვენთვის ამ ეტაპზე ცნობილია, რომ თუ ამის ტექნიკური შესაძლებლობა იქნება, საქართველოს დელეგაციას ხელმძღვანელებს სწორედ საქართველოს პრეზიდენტი. პრეზიდენტი დღესდღეობით იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში ბირთვული სამიტის ფარგლებში, სადაც იგი მონაწილეობას იღებს. გეგმები მეტნაკლებად იცვლება, მიუხედავად ამისა, მთავარი შეხვედრები გაცნობებთ, რომ დაგეგმილი იყო სწორედ 13 და 14 აპრილს. შესაბამისად, ყველა ძირითადი მნიშვნელოვანი შეხვედრა ძალაში რჩება. ის, რომ შეხვედრა არ შედგებოდა ჩვენ ეს წინასწარ ფარგლებში წინასწარ ვიცოდით, სწორედ ამიტომ განხორციელდა პრეზიდენტ ობამას ზარი. მას შემდეგ, რაც დადგინდა, რომ ეს შეხვედრა ამ ეტაპზე ვერ მოხერხდებოდა, თქვენ იცით, რომ ბირთვულ სამიტს სწორედ პრეზიდენტ ობამა ხელმძღვანელობს, მისი უშუალო ხელმძღვანელობით გაიხსნა ება დღეს აღამოს ეს სამიტი. 47 ქვეყანა არის წარმოდგენილი, ყველა სახელმწიფო არის უმაღლეს დონეზე წარმოდგენილი. ბუნებრივია, რომ ყველა სახელმწიფო მეთაურთა ნორმალურ შეხვედრას ვერ გამართავს. მიუხედავად ამისა, მას შემდეგ, რაც დადგინდა, რომ ეს შეხვედრა ამ ფორმატში, ამ ეტაპზე ვერ შედგებოდა ოფიციალური შეხვედრის ფარგლებში, სწორედ ამის შედეგად განხორციელდა პრეზიდენტ ობამას ზარი.